მოგესალმებით ჩემო ლამაზებო, ჩემო ძვირფასებო, მე დღეს მოვედი თქვენთან გაშლით, გავიგოთ ივლისის თვის ტენდენციები, თუ რა იქნება, რა მოხდება ივლისის თვეში, თქვენს კარიერაში, ფინანსები და ურთიერთობა. სანამ გავიგებდეთ ფინანსებს, კარიერას, ურთიერთობას, მოდით გავაკეთოთ ჯერ ენერგიები, თქვენი ამჟამინდელი ენერგიები, რათა გავიგოთ ვისზე რეზონირდება ეს გაშლა. თუ თქვენზე რეზონირდა ენერგიები, ესე იგი გაშლა თქვენია, უნდა დარჩეთ არხზე და გააგრძელოთ ყურება. მაშასე ამჟამინდელი ენერგიები ნახოთ. ნახოთ კარიერა. ფინანსები. ურთიერთობა. გავასწორებ ცოტა ისე არკნებს, რომ ესე ჩვენი ურთიერთობა. აქ იყოს ურთიერთობა. და მას ასე ჩემო ძვირფასებო ვიწყებთ თქვენი ამჟამინდელი ენერგიები. ნახოთ რა არის თქვენი ამჟამინდელი ენერგიები. უკაცრავად მიწევს არკნების ამოტრიალება ცოტა ასეთ მდგომარეობაში. და რა არის თქვენი ამჟამინდელი ენერგია? თქვენი ამჟამინდელი ენერგია, ჩემო ძვირფასებო, მინდა გითხრათ, რომ თქვენს ცხოვრებაში მოხდა რაღაც ციკლურობა, რაღაც ბედის ცვლილება. თქვენს ცხოვრებაში დაიხურა რაღაც საკითხი, მოხდა რაღაც საკითხის დახურვა, სადაც თქვენ არ იღებთ ამ მდგომარეობას, ამ ცვლილებას და ეწინააღმდეგებით სამყაროს. ასე ვთქვათ, თქვენ ეს ცვლილება არ მოგწონთ და სადაც ახლა თქვენ გრძნობთ თავს ძალიან ემოციურად, ცუდად, ხართ ძალიან გულგატეხილი, ამ მდგომარეობიდან გულდაწყვეტილი და თითქოს აღარაფერი არ გინდათ ამ ცხოვრებისგან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს თასების ოთხიანი, სადაც არის ადამიანი ემოციურად ძალიან ცუდად, აღარ სურს აღარაფრის მიღება, რადგან მის ცხოვრებაში მოხდა ისეთი მდგომარეობა, რამაც მას ძალიან გული ათქნა და გული გაუტეხა, მაგრამ ამ ბარათისგან არის ყოველთვის რჩევა. თქვენ ახლა ისე ხართ გულგატეხილი და ნაწყენი, თქვენ ვერ ხედავთ იმ შესაძლებლობებს, იმ დახმარებას, რასაც თქვენ გიგზავნით სამყარო. ნუ იქნებით ჩემო ძვირფასებო ამ მდგომარეობაში, რადგან თქვენთან არის ყოველთვის დახმარება, რაც გამოგიყვანთ ამ მდგომარეობიდან. მიიღეთ და ასრულეთ ეს ეტაპი, რაც უნდა დასრულებულიყო თქვენს ცხოვრებაში. ნუ ეწინააღმდეგებით
და მიიღეთ ის შესაძლებლობები და შემოთავაზებები, რასაც თქვენ სამყარო გთავაზობთ ახლა. ასე რომ შემოგვიფასებო, თუ თქვენი ენერგიები ახლა ასეთია და ემთხვევა ენერგიები რეზონირდება, მაშინ დარჩით და გააგრძელეთ ყურება. და ახლა ვნახოთ რა ხდება თქვენს ფინანსებში ივლისის თვეში. ფინანსები ივლისის თვეში. ფინანსებში ჩემო ძვირფასებო, მინდა გითხრათ, რომ თქვენ განიცადეთ ფინანსებში რაღაც დანაკარგი და ახლა ძალიან ხართ გულდაწყვეტილი და თავს გრძნობთ ემოციურად ძალიან ცუდად. თასების ხუთიანი ეს არის ადამიანი, რომელიც განიცდის იმ დანაკარგს და ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რაც დაკარგა და არ ამჩნევს იმას, რაც დარჩა და რისი გადარჩენაც შეიძლება. ამიტომ რჩევა იქნება ამ ბარათისგან, ჩემო ლამაზებო, რომ თუ თქვენ დაკარგეთ ფინანსებში რაღაც, რამაც მოგიტანათ ძალიან დიდი ტკივილი და ემოციურად გრძნობთ თავს ძალიან ცუდად, იქნებით კონცენტრირებულები მხოლოდ ამ დანაკარგზე, შეამჩნიეთ და განავითარეთ ის, რაც არის ფინანსებში დარჩენილი თქვენთან. და ივლისის თვეში ფინანსებში თქვენ იწყებთ ნაბიჯებს, დგათ ახალ ნაბიჯებს, იწყებთ მოქმედებას, შეიძლება თქვენ დაიწყოთ თანამშრომლობა, შექმნათ გუნდი და ითანამშრომლოთ სხვა ადამიანებთან. თქვენ ფინანსებში ივლისის თვეში სდგავთ ახალ სპონტანურ ნაბიჯებს, სადაც შეიძლება მოგეციოთ კიდევაც გარისკვა, მაგრამ თქვენ სდგავთ ნაბიჯებს და იწყებთ მოქმედებას ფინანსებში, ანუ იმ მდგომარეობაში, სადაც იმყოფებით ეხლა, რომ გაქვთ დანაკარგის გამო ტკივილი, თქვენ იწყებთ მოქმედებას და არ ჩერდებით. ამ მდგომარეობაში შეიძლება თქვენ დაიწყოთ გუნდური თანამშრომლობა, ადამიანებთან შექმნათ გუნდი და დაიწყოთ თქვენი ფინანსების გამომუშავება ასე და ფინანსებში გიწევთ ახალი სპონტანური ნაბიჯების გადადგმა, გექნებათ ახალი იდეები, ახალი გეგმები, ახალი შესაძლებლობები, სადაც კიდევაც გარისკავთ, მაგრამ არ ჩერდებით და სდგავთ ნაბიჯებს. მაშ ასე, ნახოთ ახლა რა იქნება კარიერა. ასევე მინდა გითხრათ, რომ კარიერაში თქვენ იღებთ თქვენს კარიერაში ცივი გონებით გადაწყვეტილებას. ანუ თქვენი კარიერა თუ იყო ახლა შეფერხებული და ვერ ვითარდებოდით კარიერაში, თქვენ უკვე მოქმედებთ ცივი გონებით და იღებთ გადაწყვეტილებებს და მოქმედებას იწყებთ თქვენი გამოცდილებით, თქვენი დაგროვილი გამოცდილებით. კარიერაში ასევე შეიძლება გაიცნოთ ადამიანი, რომელიც დაგეხმარებათ კარიერის განვითარებაში. კარიერაში თუ გქონდათ თქვენ შეფერხებები და თქვენ ვერ ვითარდებოდით კარიერულად, მინდა ვთქვა, რომ ივლისის თვეში თქვენ გამოდიხართ ამ რთული მდგომარეობიდან, იწყებთ მოქმედებას და იწყებთ თქვენი ცოდნის გამოყენებას.
ასე ვთქვათ, საჭის სწორად მართვას. თქვენს გამოცდილებას იყენებთ უკვე სწორად, სადაც ივლისის თვეში თქვენთან შემოდის ახალი იდეა, ახალი სამსახური და ყველაფერი ახალი და წარმატებული, სადაც თქვენ ემოციურად ძალიან ბედნიერად და კმაყოფილად იგრძნობთ თავს. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, ივლისის თვეში თქვენი კარიერაც გვიგვინდება წარმატებით. და მოდი გადავიდეთ ურთიერთობა, ვნახოთ რა ხდება ურთიერთობაში. ურთიერთობა თუ თქვენ ახლა იმყოფებით რაღაც არჩევანის მდგომარეობაში, გიჭირთ ურთიერთობაში გადაწყვეტილების მიღება. შეიძლება ურთიერთობაში იყოს ემოციის ნაკლებობა, პარტნიორი არ გაჩვენებდეთ თავის ემოციებს, არ გამოხატავდეს ემოციებს. ურთიერთობა არის, როგორ თქვა, არ არის ურთიერთობაში დაძაბულობა, ჩხუბი, მაგრამ ურთიერთობა არც წინ მიიწევს. ურთიერთობა არის ერთ მდგომარეობაში გაჩერებული და არ აქვს ურთიერთობას განვითარება. მაშასე, თუ თქვენ ურთიერთობაში იმყოფებით ასეთ მდგომარეობაში, ივლისის თვეში მინდა ვთქვა, თქვენს ურთიერთობაში შემოდის სიცხადე. თქვენ და თქვენი პარტნიორი იწყებთ ერთმანეთთან კომუნიკაციას, ხდებით ერთმანეთთან გახსნილები, არ ყვევთ ყველაფერ იმ დახურულს, რაც აქამდე იყო და ურთიერთობაში არ ხდებოდა განვითარება და საბოლოოდ თქვენთან მოდის სურვილის ასრულება. ცხრიანების, პენტაკლების ცხრიანი, უკაცრავად მოპატიეთ თასების ცხრიანი. რას ნიშნავს თასების ცხრიანი? ეს არის სურვილის ასრულება, სულიერი ემოციური კმაყოფილება. თქვენ, ჩემო ლამაზებო, ურთიერთობაში, სადაც ვერ წყვეტავდით ვერაფერს, არ იყო ემოციების გამშღავნება და არ ვითარდებოდა ურთიერთობა, არ მიდიოდა წინ, რადგან იყო ნაკლები კომუნიკაცია ურთიერთობაში. ივლისის თვეში თქვენ ახდეთ კომუნიკაციას, არ ყვევთ ერთმანეთთან ყველაფერს, რაც საბოლოოდ იძლევა სურვილების ასრულებას და ემოციურ ბედნიერებას. ასე რომ, ჩემო ლამაზებო, გისურვებთ ყოველივე კარგს, ბედნიერ, წარმატებულ და ნაყოფიერ ივლისის თვეს.